საქმის გარჩევა მინისტრის დონეზე. Სად იყო წუხელ ქართულ ოცნებაში გადასული საქართველოს ჩემპიონი ამბაკო ავალიანი. Განგაში ღამით ატყდა, როდესაც ქართულმა ოცნებამ ავალიანის გატაცების შესახებ გაავრცელა განცხადება, თუმცა ძიუდოისტი ირწმუნება, რომ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრთან სასაუბრო ძალით არ წაუყვანიათ. Მიუხედავად ამისა, ამბაკო ავალიანი პოლიტიკურ ზეწოლას ადასტურებს. Ლადო ვარძელაშვილმა მას ოპოზიციური კოალიციის დატოვება მოსთხოვა წინააღმდეგ შემთხვევაში, მინისტრი სპორტსმენს ხელფასის მოხსნით დაემუქრა. Ან სპორტია ირჩიო, ანუ პოლიტიკაო. ძიუდოისტი ამბაკო ავალიანი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მხრიდან ზეწოლაზე საუბრობს. ხელფას მოგიხსნიო, იქ რა ვინაკრებს აღარ გაგაკარებ და მეუთხარი, მეთე ვერ მომიხსნი თქვა, რაც მეკუთნის თქვა, იმას ვერ მომიხსნი თქვა რა და ნახოთ. საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი გუშინ ღამით გავრცელებულ ინფორმაციას მისი გატაცების შესახებ უარყოფს, თუმცა აცხადებს, რომ ლადო ვარძელაშვილთან შეხვედრაზე მოტყუებით წაიყვანეს. ექიდან გამიტყუეს რა სხვაგან რა, სპორტს ვაფშე არ გაგაკარებთო, ეგენიო შორს ვერ წავლენო და აი თქვენი დღეებიო და მაგათ დღეებიც დათვლილი არიო რა. ამბაკო ავალიანის გატაცების შესახებ დღეს ტრადიციულ ბრიფინგზე კოალიცია ქართული ოცნების პრესსპიკერმა მაია ფანჯიკიძემაც ისაუბრა. გიორგი უდესიანის ოფისში შეხვდა მინისტრი სპორტსმენს, რაც თავისთავად არის ფაქტი, რომელზედაც მე ვფიქრობ ჟურნალისტურმა კორპუსმაც უნდა გააკეთოს რეაგირება. სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროში სატელევიზიო კომენტარზე მინისტრის მოუცელობის საბაბით უარს ამბობენ. ვარძელაშვილის უწყებაში აცხადებენ, რომ მინისტრი ამბაკო ავალიანს მის პროფესიულ კარიერაზე ესაუბრა. ქართულ მოჭიდავეთა ჯგუფი, რომელშიც ამბაკო ავალიანი შედიოდა, ქართული ოცნების ლიდერს ბიძინა ივანიშვილს 25 მაისს შეხვდა და პოლიტიკურ ბრძოლაში დახმარება აღუთქვა.